შოტლანდიელებსა და ირლანდიელებს შორის გაჩაღებული ვისკის ომის კამათი არასდროს არ სრულდება, თუმცა ვისკის სამშობლოდ მაინც შოტლანდია გამოცხადებული. ჩემი ჩაცმულობაც ამას ადასტურებს, მაგრამ საკმარისია ვახსენოთ ჯეკ დენიელსი, რომ ყველა ჩუმდება. ჩვენ სწორედ დღეს ჯეკ დენიელს ვესტუმრეთ და ჩვენი სტუმარი, რომელიც ახლა ჩვენსკენ მოემართება, მომღერალი ნათია დუბაძე, ჩვენთან ერთად გაეცნობა ჯეკ დენიელსის სახლს და ჩვენი სტუმარი იქნება. როგორ ხარ? კარგად. შენ როგორ ხარ? მოგიყვანა ეხა სტუმრად ჯეკ დენიელსის სახლში. ყოფილ ხარ აქამდე, მარია? კი, რა თქმა უნდა, ხშირად სტუმრობ ხოლმე? თუ ძალიან ხშირად არა, მაგრამ როცა მიწევს და როცა მჭირდება, აუცილებლად მოდივარ. აი, მოდი ახლა შევიდე ჩეკნით და ნახოთ რა ხდება ჩვენს ჯეკ დენიელსის სახლში. ნათია, ნუ გავიგეთ, რომ შენ ვისკის კარგი, ასე ვთქვათ, კარგი მომხმარებელი ხარ ამ ვისკის სახლებსაც, რომელიც GD Alcos მაღაზიები ხშირად სტუმრობ. ეხლა მოდი ცოტა ხანი ახლა ამ თემას შევეშვათ და მითხარი, რა ხდება შენს კარიერულ, ანუ მომღერლის კარიერაში, ანუ ის რა არის? მაქვს რაღაც კონცერტები გადაღებული, შემოთავაზებებიც? კი, რაღაცები არის. ეხლა გადამღეს მუსიკალურ პროექტში მელომანია, კიდე მივიღე რამოდენიმე პროექტში მონაწილეობა, ანუ ხალისიანად. რახან ეხა დღეს ჩვენი გადაცემა, ეს გადაცემის თემა ვისკი არის. მე არ გამიგე, ეს ალბათ ხალხური არ არის, მაგრამ ძალიან ბევრმა იცის, რომ მომღერალი, როდესაც გადის სცენაზე, ყოველთვის ხო რაღაცა მინდოდა ეს მომე ხოლმე, იმიტომ რომ ხშირად გამიკეთებია ეს რაღაცა. ანუ ხშირად მქონია პრობლემა იმისა, რომ კონცერტის გასვლის წინ და სიმღერის წინ რაღაცა ხმა ისე არ მქონია ყელი ფორმაში და დაზღოლები არ ვართ ჩვენ ახლა შეიძლება. კი, და ყოველთვის ეს, ყოველთვის არა, მაგრამ ანუ ხშირად მქონია, რომ 200-დან იყვია ხოლმე, 200 გრამი ვისკი გადაკარი და გადიო და ესე გადამიკრავს და გავსულარ და ძალიან მაგრად მიმღერია. კი, მე გამოცდილი ვარ და ამიტომ ლაპარაკობ ამდენს. და ვისკს, ანუ ეს საყოველთაო ცნობილი არის ესეთი რაღაც, რომ ვისკით ართვრებიან, უბრალოდ ვისკით სიამოვნებას იღებენ, ესე დადიან, ნოსავენ, ანუ ეს რაღაცა ვისკის დალევის ესეთი სამი ეტაპი არსებობს, მე როგორც წავიკითხე. ანუ ჯერ არის ერთი, რომ ანუ უნდა შეიგრძნო არომატი, რომელიც არის ფანტასტიური, შემდეგ უნდა დალიო, უნდა დააგემოვნო, სანამ დააგემოვნებ, უნდა გამოიბლო. იცოდი შენ ეს, რომ უფრო კარგად შეიგრძნო? რა წე მეცოდინება. სითამამე და სითამამე შემოაქვს და მე შემდეგ უნდა დააგემოვნო. ნათია, რა იცი? ეხლა ჩვენ მაინც ჯეკ დენიელსის სახლში ვიმყოფებით და რა იცი მის შესახებ? იცი, ის ვიცი, რომ ანუ ამერიკაში ცნობილი, აი გიორგის ჩემო გვერდთა და ზუსტად ჯეკ დენიელსს ლაპარაკობდით და შეგვიძლია შეიძლება Made in for Georgia-ს დღეს მგონი მე ორი სტუმარი აყვანება, იმიტომ რომ მოულოდნელად გიორგის უხიტაშვილი შემოვიდა. გამარჯობა. ამ ოპერატორს არ უცნობ. გამარჯობა გიორგი, რის შესაძენად ჩამოყვედი? ერთ რა ხდება ხოლმე? ჩვენ ვაკეთებთ Made in for Georgia. ნათია დუმბაძე არის ჩვენი სტუმარი. ანუ ანდა დასია. გიორგი, მითხარი ახლა შენ როგორი მომხმარებელი ხარ ვისკის? რა ვიცი, რო გითხარ, რომ ვის გარეშე ვერ უძლებ, მოგატყვევ, ან ჩემი რჩევა შეიძლება ვინმე გაითვალისწინოს ვისკის თამიმართებაში, მაგრამ თვითონ ზოგადად ალკოჰოლურ ზოგადად მომწონს, ანუ რაღაც რაღაცა სიტუაციებში მიწევს. ეხლა სახლში ჩამომიტარეს ორი. რო ვთქვა, რომ ეხლა ვიცი რა რომელია და რომელი რისგან დამზადდა. ხო, ზუსტად ნანუკა გუყობოდა ძალიან. მე გაგაკოთ ამ ყველაფერში, ხო. აქ შემოვიდი სუვენირი მე და რო ვიყიდე რამე. აი, ვისთვის უნდა შეიძლება? ხო, გადავინა. მე უნდა მიყიდოს დაბადების დღე მაქვს სამთვეში. თუ გინდა რომ ვთქვა და რა ღირს მითხარით? ანუ მე გეტყვით, ვისკის სახლში ფასები არის ყოველთვის ხელმისაწვდომი. მე რახან ისე გამოვიყურები, რომ ვარ თანამშრომელი. თანამშრომელი ვარ ვისკის სახლში და მე თვითონ მოგემსახურები. აბა რა გნებავთ? გამნებავს? აი სუვენირებს ჩვენ გვაქვს ფართო არჩევანი, ფართო არჩევანი გვაქვს, დიახ. შეგვიძლია შემოგთავაზოთ 1500-მდე დასახელების სპირტიანი სასმელი. ასევე შეგვიძლია შემოგთავაზოთ სუვენირები მეგობრებისთვის, ანუ თქვენ რა ფასებში? ანუ როგორი მეგობრებისთვის, აი თქვა, აი მეგობრების შორის სხვა დიაპაზონი ვიღაცა. აი თქვა, ნათიას აქვს დაბადების დღე დღეს და დღეს არა ამ თვეში. ეს ვისკი თინდება? ეს ვისკი თინდება, დიახ. აი ეს თქვა, აი მიყვეთ ახლა.
აი მე მიყვარს. აი ფიცოთი, ერთ ფიცოთი ჩემი გოგო დაწერა. აი გიორგი, მითხარი რახან ჩვენ ამის სახლში ვიმყოფებით ახლა, რა იცი ამის შესახებ? ჯეკ დენიელსის შესახებ. მოდი შევეჯიბო ვინ არის ჯეკ დენიელსი? აი ვინ არის? აი ახლა ჩვენ მე ვაკეთებ. ახლა გიორგი სუხიტაშვილი და ნათია დუმბაძე ახლა შეეჯიბრებიან ერთმანეთს. ვინ არის ჯეკ დენიელსის შესახებ? პირველი მე დავიწყებ. 100 წელია რაც არსებობს და არის ძალიან პოპულარული. არამედ ჩვენს ქვეყანაში, სოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში. შეგეძლიათ შენ გააგრძელო? შენ რა იცი კიდე? რომელი ქვეყანაში, რომელი ქვეყანა არის ჯეკ დენიელსის სამშობლო? ამერიკას ეკუთვნის ბრენდი ჯეკ. მხოლოდ ამერიკა მხოლოდ ერთადერთ ვისკს უშვებს და ისიც ჯეკ დენიელსი. ფაგულის საჩუქარი არის აი ეს. ეროვნულის კითხვა. საჩუქარი არის ჯეკ დენიელსის პატარა. არ მინდა ვიყიდი ეხოცები. მე ის ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ უფრო დიდი ჯეკ დენიელსის ბოთლები. ხო, ჩვენ თამაშობდით და ნაცია მოიგო. კიო თავნაცია შენ ამდვილად კიდე მეორესაც ჯიქი კიო თავნაცია მომიყვარო ხშირად გამიკეთებიო რომ კონცერტის გასვლის წინ როდესაც ხმარ არის მწყობში არის ურჩევენ რომ გადაკარი 1-200 გრამი ვისკი და ყველაფერი კარგად იქნება მანდა ესე გავწიო შენ ის რა ქვია ტიანადება შეიძლება დამეჩავებათო კი 10 ხოლმე ცოტა არა შენ თუ გაგი არა სუესია რა მე ხო და ხმა. ამას აბა გენერატია პროსტო. არა, ანუ შენ თუ გაიგეთები. ძალიან იშვიათ, დავიცი, თითქოს გამორიცხულია. უფრო სტუდიაში ჩაწერის დროს არ ხომ როცა დახურულ სივრცეში როცა მიწევს და ანუ უნდა იყოს თქვა კონცერტზე, ლაივ კონცერტზე არ მოგეთხოვება იმდენი სიცოცხლე თქვა და თქვა ხრინწები არ არის ვაინ და მაინც კარგი ჩაწერის დროს, ამიტომ შეიძლება დაგეს ხოლმე რომ იქ არ არის საშუალება თქვა რომ გამებიმღე რომ მია, ანუ ხელი რომ გაიხსნას. არ არის თქვა რომ ეს სუხსნის ხელს უცებ როგორც კი დალევ ეგრევე უნდა იმღერო. ხო, თორე 1-2 საათი ჩაწერი. მე არ ვიცი რამდენად უხსნის ადამიანს ყელს და რამდენად აღარ ყველაზე კარგ განწყობაზე რო აყენებს ადამიანს ამაში მეთანხმებით? ყველაზე კარგ განწყობაზე რო აყენებს და საერთოდ არ არის საჭირო რომ ვისკით დაცხრე როგორც ეგეთი, უბრალოდ უნდა ისიამოვნო, ნელა უნდა მოწრუყო და იქნები კარგ განწყობაზე. ამე უნდა ორივეს უნდა განახოთ ჩვენი ახალი კოლექციიდან. მოგზანდით ერთი წამი ჩვენი დიახ. ჩვენი ახალი კოლექციიდან ეს არის ახალი სრულიად სუსუ ახალი რობერტო კავალის დიზაინით შექმნილი ღვინო. ანუ ვისკი სახლში შეგიძლიათ შეიძლება ღვინო. მე ვხედავ ანუ როგორ გიხდით და რო კავალია? ეს აი ცი აი აი მე ვუშ კავალი. კი აი ესეთი აი არაჩვეულებრივი დიზაინით შექმნილი. დაიჭირა. არაჩვეულებრივი დიზაინით შექმნილი რობერტო კავალის შუშუნა ღვინო მხოლოდ და მხოლოდ ვისკის სახლში შეგიძლიათ მოგზანდეთ და შეიძინოთ. ძალიან დიდი მადლობა ესეთი მხიარული სტუმრობისთვის. პირიქით, დიდი მადლობა რომ აქ მომიყვანეთ და ძალიან მისიამოვნე და ბევრი ინფორმაცია გავიგე. რაც არ იცოდი და კიდე უფრო მეც გაიგებ ხუჩავას რომ ჩვენ გადაცემას უყურებ. ვისარგებლო მომენტით და ჩემს მეუღლეს შეუძინა თავისი უსაყვარლესი ვისკი. რომელი არის? რა თქმა უნდა ჯეკ დენიელსი. აჰა, მაინც ვიცი სახლში ვიმყოფებით და ხშირად ანებიურობთ ესეთ საჩუქრებით. აი, იცი რა არა, მე ესეთ რაღაცას პირველად ვხედავ. ანუ მადლობა უნდა მითხრას მე თქვენმა მეუღლემ რომ ესეთ საჩუქარი გაუკეთეთ, ხო? ამაშიც მე დაგეხმარებით. ძალიან დიდი მადლობა ნატია.